დაიბრუნა და შიდა აუდიტის ანგარიში კვლავ განხილვის საგანია საკითხი გორის მუნიციპალიტეტის ბიუროს ხდომაზე დეპუტატებს შორის დაპირისპირების მიზეზი გახდა. ასევე თქვენ ნახავთ, საკრებულოს წევრებისთვის პლაშეტებს შეიძენენ ამისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაახლოებით 30,000 ლარია გამოყოფილი. დეტალები ნახეთ 22 საათზე. 2 ლარი და 93 თეთრი ყიდვა და 2 ლარი და 99 თეთრი გაყიდვა. ასეთია დღევანდელი ლარის კურსი კომერციულ ბანკებში. პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ თავრობა და ეროვნული ბანკი კოორდინირებულად მუშაობენ პრობლემის მოსაგვარებლად. რამს პროგნოზირებენ და ელოდებიან თუ არა დარგის ექსპერტები ეროვნული ვალუტის გამყარებას, ნახეთ 22 საათზე დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. სექტემბრის წინათის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით ფართოდ არის ფასები გაზრდილი პროდუქტებზე, ფულ პროდუქტებზე, დისნაწავზე, ხორცზე და თამბაქოზე. თრიალეთმა გორის აგრარული ბაზარში გადაამოწმა ბოლო ერთი წლის განმავლობაში ფასების დისდინამიკა. ამის შესახებ ჩვენს რეპორტაჟს ნახავთ 22 საათზე.